Ასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრში 2018-2019 წლების გრანტების პირველადი სამოქმედო გეგმა განიხილეს. შეაფასეს გასულ წლებში განხორციელებული სერვისების დეცენტრალიზაციის პროცესიც. სამუშაო შეხვედრაზე ემსჯელეს ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმსა და მისი დახვეწის გზებზე. სერვისების დეცენტრალიზაციის მიზანი მასწავლებლებისთვის მრავალფეროვანი და ხარისხიანი პროფესიული განვითარების ტრენინგ პროგრამების შეთავაზებაა. მასწავლებელთა პროფესიული განვითარების პროგრამების დეცენტრალიზაციის საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც უზრუნველყოფს ქვეყანაში ახალი სერვის პროვაიდერების გაძლიერებას და პროგრამების მრავალფეროვნებას გაიზრდება და რაც მთავარია, მასწავლებლებს ექნებათ არჩევანი უფრო მეტი. ძალიან საინტერესო და ეფექტიანი შეხვედრა იყო. ჩვენი მუშაობა ნამდვილად ძალიან წარმატებულად წარიმართა, რადგან აქ იყვნენ სწორედ ის ადამიანები, ვინც უშუალოდ ახორციელებდა აღნიშნულ პროექტებს განათლების მიმართულებით. ფიქრობთ, რომ ის წარმატებული მაგალითები, რომელიც კარგად აჩვენებს თუ როგორი მნიშვნელოვანია, რომ საქმის პროფესიონალებმა აკეთონ ის ყველაფერი, რაცაც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრი ხელმძღვანელობს, არის ამისი თვალსაჩინო შემთხვევა?